ფოთში ერთიანი ეროვნული გამოცდები მიმდინარეობს. დღეს საგამოცდო ცენტრში აბიტურიენტებმა გამოცდა ბიოლოგიაში ჩააბარეს. ფოთის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის უფროსის გოჩა გორგიას განცხადებით, სულ რეგისტრირებული იყო 94 აბიტურიენტი და მათგან ერთი არ გამოცხადდა. პარალელურად მიმდინარეობს გამოცდები მასწავლებელთათვის, სადაც სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვთა მასწავლებლები გამოცდას ტესტური დავალებების სახით აბარებენ. Сул регистрирებული იყო 45 აპლიკანტი, მათგან 7 არ გამოცხადდა. დღეს ფოთის საგამოცდო ცენტრში აბიტურიენტებისათვის მიმდინარეობდა გამოცდა ბიოლოგიაში. სულ რეგისტრირებული იყო 94 აბიტურიენტი. გამოცხადდა მათგან 93, ერთი აბიტურიენტი არ გამოცხადდა. დაგვიანების ფაქტებს არ ქონია ადგილი. პარალელურად ტარდება აგრეთვე დღეს გამოცდა მასწავლებლებისათვის. კერძო სპეციალური მასწავლებლები აბარებენ საგნის გამოცდას ტესტური დავალებების სახით. სულ რეგისტრირებული იყო 45 მასწავლებელი აპლიკანტი, მათგან დღეს გამოცდაზე არ გამოცხადდა 7 მასწავლებელი. ხანგრძლივობა იყო პედაგოგებისათვის 4 საათი, ხოლო აბიტურიენტები კი ბიოლოგიის ტესტზე მუშაობდნენ 2 საათი და 30 წუთის განმავლობაში. მომდევნო გამოცდა აბიტურიენტებისათვის ჩატარდება უკვე 2 შაბათსა და 3 შაბათს, 17 და 18 ივლისს და აბიტურიენტები იმუშავებენ უკვე ტესტურ დავალებებზე ისტორიაში. შემდეგი გამოცდა აბიტურიენტებისთვის 17-18 ივლისს ისტორიაში ჩატარდება.